გამარჯობა, მე ანდრო ხელაძე ვარ, ფეხბურთის კომენტატორი, ვეცდები არ მქონდეს თქვენ საინტერესო შეკითხვებზე უინტერესო პასუხები. Თუ პრემიერ ლიგის გულშემატკივრები ხართ, სახლში იგრძნობ თავს. შეიძლება ძალიან სუბიექტური ვარ, იმიტომ რომ მილანზე ვარ შეყვარებული ბავშვები. შექსპირია ონდ გადაცმული კომენტატორი. კაუს ყოველთვის დალაგებული ჰქონდა გასახდელში სიტუაცია. როგორ შეიძლება ნაპოლი არ გიყვარდეს, თუ ნაპოლიში თამაშობ და კარგად თამაშობ. სული არა აქვს ჩემი აზრით. Guns, that's ეხმარება დიდ ტურნირზე წარმატების მიღწევაში. Ან დაიჯერეს ინდროს უცნაური ჩემპიონატის უცნობი ფეხბურთელის ხუჭა კვარაცხელია. პარანორმალური ამბიჯის თავგადასავალი და დაუტკბე შოუთი. უბრალოდ ისე ამბობენ. კვარა რეალურია? როგორ ჩანს რეალური ყოფილა. ოღონდ თავიდან ეგ ფრაზა კვარა რეალურია, კვარა ამქვეყნეურია, კვარა ნორმალურია, როცა თქვი, ვიგულისხმე აი დაახლოებით ისე როგორც ფენომენადალ. და ხალხმა გაიგო ისე რომ კვარა რეალურია, კვარა ამქვეყნეურია, კვარა ნორმალურია. სინამდვილეში გაერთიანებულია. კვარა რეალურია, კვარა ამქვეყნეურია, კვარა ნორმალურია ამბიჯის თავგადასავალი. და მართლაც ესეა მე მგონი. ეს არის ალბათ საუკეთესო 60 წუთი ნაპოლის მიერ ნაჩვენები ამ სეზონში. Კარგი პასი კვარა! კვარა ნორმალურია, კვარა რეალურია, კვარა ამქვეყნეურია. რატომ მილანი? ბაბუაჩებს უნდა დაუსვათ ეს კითხვა. ალბათ, იმიტომ რომ ის იყო უკრაინაში წასული, 2003-იან 4 წელი იქნებოდა და იქიდან ჩამოვიტანა ანდრეი შევჩენკოს, ჩემი სეხნის მაისური. ის მაისური რომ დავინახე, მაგის შემდეგ ვარ მილანის გულშემატკივარ. მე თვითონ ეს ამბავი არ მახსოვს, ბიზა ჩემი მახსენებს ხოლმე, როცა უსვამ კითხვას, რატო მილანი და ბელჯერ დამისვამს ეს კითხვა, იმიტომ რომ მილანს ძალიან უჭირდა მოგიხსენებათ დიდი ხნის განმავლობაში. ხვიჩას მილანში ტრანსფერი რომ არ გამოვიდა, ვისი ბრალია? მილანის ხელმძღვანელობის, იმიტომ რომ არ დაიჯერეს უცნობი ჩემპიონატის ფეხბურთელის, ინდროს უცნობი ჩემპიონატის უცნობი ფეხბურთელის ხვიჩა კვარაცხელიას და თან რაფალიაუსი შეიძლება იყოს. რაღაც წვლილი მაგამ ბავშვი მილანს ყავდა მარცხენა გარემარბი ინდროს. უცხო პლანეტელები რომ თავს დაგვესხან, ჯონ ჯონსი დაგვიცავს? ალბათ, ალბათ ჯონ ჯონსი დაგვიცავს მითუმეტეს იმ პერფორმანსის შემდეგ, როგორც დაბრუნდა საერთოდ ოქტაგონზე და მე გოუთის იმიტაციაც გააკეთა. პრინციპში საკუთარი თავი შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ყველას მიერ არის აღიარებული ჯონ ჯონსი ერთ პიროვნულ გოუთად. რატომ ვერ ხდება პარი სენჟერმენი ევროპაში წამყვანი ძალა? სული არა აქვს ჩემი აზრით გუნდს, რაც ეხმარება დიდ ტურნირზე წარმატების მიღწევაში. ის რაც აქვს მადრიდის რეალს, ის რაც აქვს ლივერპულს მაგალითად და ყველას კარგად ახსოვს რა გააკეთა მადრიდის რეალმა გასული სეზონის ჩემპიონთა ლიგაზე, საიდან დაბრუნდა უკვე მკვდარი რო ეგონა ყველას მაშინ წამოხდა. პარი სენჟერმენს ეგ არ აქვს. პარი სენჟერმენში ფეხბურთელები არ ამგონია რომ საკუთარი სურვილი თამაშობენ. მე პირად ვერც ვიხსენებ ისეთ ფეხბურთელს პარი სენჟერმენში, ვისაც უნდოდა იქ თამაში და უცნება იყო მისი რომ პარიზის ფერები დაიცვა. ნაპოლის აქვს სული? კი, აშკარად ყველა ძალიან უყვარს ნაპოლი, ვინც ნაპოლიში თამაშობს. ხუიჩაც თითქმის ყველა სტორის დადების დროს იყენებს FNS, Forza Napoli Sempre და სხვა ფეხბურთელებიც ყველა შეყვარებულია ნაპოლის. როგორ შეიძლება ნაპოლი არ გიყვარდეს, თუ ნაპოლიში თამაშობ და კარგად თამაშობ, იმიტომ რომ მაშინ ფანები ისეთ ყურადღებას და ისეთ სიყვარულს გიბრუნებენ, რომ ცოტა უცნაური იქნება, რომ იგივე არ დაუბრუნო შენ. რომელი სერიალი ურჩიე ბოლოს მეგობარს? Stranger Things ნახე ბოლოს და ძალიან ვისია მეუნე. ასევე ტედლასოც, ტედლასო არ უნდა გამოგჩეს. ტედლასო ალბათ საუკეთესო სერიალია, სადაც ახსენებენ ფეხბურთს და თუ პრემიერ ლიგის გულშემატკივრები ხართ, სახლში იგრძნობ თავს, როცა ჩართავ ტედლასოს და ძალიან ბევრს იცინებ, ძალიან ბევრს გაერთობი და რაღაც რაღაცებს გაიგებთ კიდეც უფრო მეც პრემიერ ლიგაზე. საყვარელი ქართული კერძი? ღომი და საცივი, იმიტომ რომ ამას არ მაპატიებს არც ბებიაჩემი, არც მამიდაჩემი, ორივე ნაირი ვერსია არის ჩემი საყვარელი. ფეხბურთის ისტორიაში საუკეთესო მწვრთნელი და რატო? ძალიან ძნელია მაგაზე ლაპარაკი და ერთი ადამიანის შერჩევა. კარლო ანჩელოტი ერთ-ერთი ვარიანტი ნამდვილად არის, იმიტომ რომ
წინა წელსაც დაამტკიცა თუ რას წარმოადგენს მთავარ ტურნირს. მენეჯმენტით, ადამიანური მენეჯმენტით კაუს ყოველთვის დალაგებული ქონდა გასახდელში სიტუაცია. არადა ყველაზე მეტ ვარსკვლავთან უმშავია. კარლო ჩემი საყვარელი მწვრთნელია და მოდი მას დავასახელებ. ისე პეპ გვარდიოლა არის თავარი რევოლუციონერი, მირაც უყურებ ფეხბურთს იმ დროიდან მოყოლებული და პეპსაც ამიტომ ძალიან დიდ პატივს. პეპი, კარლო ჩვენ ეპოქაში და კლოპი მიყვარს ხასიათის გამო და აი იმის გამო რას საკეთებს მატჩის მოგების მერე ფანების წინაშე. ისე რომ ამოკრავს ხოლმე ხელს და მთელი ენფილდი ზანზარებს, მაგრამ მიყვარს, სამივე ძალიან მიყვარს. ყვარამდელი ეპოქის საყვარელი ქართველი მოთამაშე. გურამკაში. გურამკაშია ჩოთი არველაძე მიყვარდა ბავშვობაში, მაგრამ ჩოთი ძალიან მალე დაასრულა კარიერა. იმ დროიდან მოყოლებულიაც მე ფეხბურთს ყურება დავიწყე. ასე რომ გურამკაშია ეს მთელი სანაკრებო კარიერა მახსოვს, ისიც მახსოვს მარჯვენა მცველად რომ აყენებენ, ისიც მახსოვს ჩამცველად რომ აყენებდნენ და ყოველთვის სულს და გულსდებდა მოედანზე და საკუთარი თავი ისე განავითარა და ბოლო წლებში ისე დაიხვეწა და ეხლა საერთოდ გონია რომ გურამკაშია საუკეთესო ვერსიას უყურებ საერთოდ და პრაიმშია შესული. მაგრამ დახვრთოვანებული ვარ კაშოთი და იმითიც რომ არასდროს არ მტოვებ და უპასუხო. მიუხედავად იმისა, რომ 11 წლის ბავშვი ვიყავი და წერდი ინსტაგრამზე, გურამ კაშია ყოველთვის მიბრუნებდა პასუხს და მე რო ამაყობდი მეგობრებთან, რომ აი კაშია მომწერა კაშემ და მიბრუნა პასუხი. მიყვარს გურამ კაშია. ვიტეში მთელი სეზონი მაქვს ნანახი მის თამაშების რაც არჩვენა. ქართულმა არხმა ყოველთვის კომენტატორი კაშას. როდესაც ერთ კომენტატორს ფეხბურთი ძიუდო და 400 მეტრზე სირბილი მიხავს, მოსულა? ალბათ მოსულა ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ ბევრია ეგეთი კომენტატორი, ვისაც რამდენიმე სპორტის სახეობა მიყავს და მიყავდეთ, მაგრამ მე არ წავიყვანდი. მე იმაზეც კი ძალიან ბევრს ფიქრობდი, პრემიერ ლიგა და სერია ერთად წამეყვანა თუ არა, იმიტომ რომ მინდოდა რომ ბოლომდე კონცენტრირებული ყოფილიყავი ერთ ჩემპიონატზე და ის დამემუღავებინა ისე, მაგრამ რომ მე არ შემცხვენოდა მატჩების დროს საუბარი. თორე ვისაც შეუძლია რატომაც არა. ფეხბურთის მერე მეორე საყვარელი სპორტი რომელია? ალბათ კალათბურთი, კონკრეტულად სტეფ კარის გამო. 2015 წელი იყო, როცა პირველად ნახე სტეფი, ცოტა დამაგვიანდა და მას მერე ვცდილობ რომ პლეიოფის არც ერთი თამაში გამოტოვა, სადაც მონაწილეობას იღებს სტეფენ კარი და დაუტკბე შოუთი. უბრალოდ ისე ამბობენ. ყველაზე მაგარი სტადიონი, სადაც ნამყოფი ხარ? სტადიო სანსირო. ყოველ მიზეს გარეშე, რა თქმა უნდა, სანსირო. დიეგო არმანდო მარადონას სახალობის სტადიონი დიდი არ მომეწონა. რაღაცით დინამო არენას წააგავს, მაგრამ ისეთი არ არის, რომ აი უშოლ სტადიონით აღფრთოვანდა. იქ უფრო ფანობით დარჩები გაოცებული. აი სანსირო ისეთია, რაღაც კულტურულ ძეგლს წააგავს. შეიძლება ძალიან სუბიექტური ვარ, იმიტომ რომ მილანზე ვარ შეყვარებული ბავშვები, მაგრამ გონია რომ არ ვარ სუბიექტური. სანსირო მართლაც საოცარი სტადიონია და საუკეთესოა ნამდვილად სადაც ყოფილა. შევარდნაძის ეპოქა გახსოვს? შევარდნაძე თითქმის სულ მახსოვს თავის სახლში მწვანე სპალერი ქონდა გაკრული და დიდ ტახტში იჯდა ეგეთი მახსოვს მე ედვარდ შევარდნაძე. სხვა მხრივ პრეზიდენტად არ მახსოვს, მაგრამ რაღაც ვიდეოები მაქვს ნანახი. ნუღრიალებ მაგალითად. ნუღრიალებ! სუმოს ბუმი ასე უცებ რატომ შეწყდა? ქართველებს ძალიან გვიყვარს, როცა სადღაც ვიმარჯობ და სადღაც ვარ საუკეთესოები. ამიტომაც უყურებდით სუმოს. ტოჩინოშინის პრაიმი რომ დამთავრდა, ჩვენც მივხვდით რომ სუმო არ ყვარებია. სპალეტი ჩემპიონთა ლიგის ფინალში სპორტულებით გამოვა? ნამდვილი სპალეტი ეგეთი. ნამდვილი სპალეტი ყოველთვის არის სპორტულებით. ისიც აკეთებს თქვენ გონი კალატოს თხოვეთ ინსპირაცია და კარგად გამოვიდა. მე ეგრე კარგად ვერ გამოვდის, მაგრამ ეგ მიმიკაა ზუსტად. ჩემთვის ეგ მიმიკა არის ლუჩანოს პალეტი და თავისი სპორტულები. თამაში, რომელსაც მეორედ წაიყვანდი? ცოტა უცნაური კითხვა. მეორედ წავიყვანდი, იმიტომ რომ პირველი არ მომეწონა თუ იმდენად მომეწონა პირველი, რომ აი მეორედაც ვისიამოვნებდი. უფრო ეგ. მეორე? მაშინ მილანი რო გახდა ჩემპიონი. გასული სეზონის ბოლო ტურში საოცარი იყო. საუკეთესო რამ, რაც ბოლო პერიოდში გააკეთე? საუკეთესო გადაწყვეტილება იყო რომ ნეაპოლში წავიდა ბიჭებს, იმიტომ რომ ნახე როგორ მოუგო ისტორიული მატჩი ნაპოლი მიუმატოს და როგორ გაანადგურა 5-1 და აქედან თითქმის ყველა გოლში მიიღო მონაწილეობა, კვარავ თუ ყველაში არის ზუსტად, ანუ 9-ში მიიღო, ანუ 5-ში. ოდესმე დედამიწაზე დაიბადა კომენტატორი, რომელიც ყველას ეყვარება. შეუძლებელი, გამორიცხული ამ ქვეყანაში მით უმეტეს. პიტერ დრიური ყველას უყვარს ნე და
დრური თუ არ არის ეკაცი, მაშინ ვერც დაიბადება, იმიტომ რომ ეკაცი შექსპირია, ოღონდ გადაცმული კომენტატორი, გიჟდები. რა აკლიათ ხოლმე ქართულ კლუბებს ევროთასებზე? აკლიათ ის, რომ სამთვეში ლაგდება მთელი გუნდი და მერე სამთვეში იშლებ. Და პროექტს არ აქვს გეგმაზომიერი განვითარება. მადლობა. მადლობა თქვენ. ვიღებ ევროპაში გამოსე ვარ წელები და ვიცავ ტატო ბაციკაძის. აბა ნახოთ რა შეგიძლია. ეიო! იმას მე გაკეთებ. დრდრდ. თუ როგორ იყო? ასმერჩოლიო. ეს როგორ უნდა გავაკეთო? მოდი. Oh,